ჩვენ ვართ Colliers International. უძრავი კონების სერვისების ლიდერი კომპანია. გამოყვევით მსოფლიოს გარშემო 60 წამით. დღეს ჩვენ 68 ქვეყანას წარმოადგენთ. Colliers-ის 15,000 პროფესიონალი უძრავი კონების სრულ მომსახურებას თავაზობს ინვესტორებს, მესაკუთრეებსა და დეველოპერებს. გასულ წელს ჩვენ 2 მილიარდი კვადრატული ფუტი უძრავი კონება ვმართეთ. განვახორციელეთ 72,000 ტრანზაქცია, რომლის ღირებულებამაც 105 მილიარდი დოლარი შეადგინა. ეს კი ჯამში 2 მილიარდ 600 მილიონიან შემოსავალს გაუტოლდა. კიდევ ერთი წელი მსოფლიოს გარშემო თქვენი წარმატების მისაღწევად. რით შეგვიძლია გემსახუროთ?